რაიმე მოხდებოდა. ალექსანდრე ყაზბეგის უსომლის საღამოს გასნას უპირველესად იმამ საბრუკის გამოსვლა, რომლის სახელწოდებაცაა ჯვარი. ეს სახელწოდება ანსამბლს მიეკუთვნა იმ სიმღერის წყალობით ჯვარული, რომელსაც ისინი ასრულებენ და რომელიც თავის დროზე ძალიან პოპულარული იყო და ძალიან უყვარდა ალექსანდრე ყაზბეგს. Tuton Alexandre Qazbegi rom gamochta literaturis sasparezze, mazze upro popularuri da sakhelovani kats imdroinde sakartveloshi agartski igulveboda. Pirveliwe publikatsia moupova zalyan didi sakheli, imitom rom Alexandre Qazbegma aadgina heroikuli suli. Is rats titkos dashretili egonat Alexandre Qazbegis რომანებსა და მოთხრობებში გამოჩნდა მთელი სრულყოფილებითა და მთელი სიმძლავრით. ისეთი ძალით, რომ თვით გრიგოლ ორბელიანიც კი ააღელვა. ის გრიგოლ ორბელიანი, რომელსაც დაკარგული ჰქონდა იმედი, რომ საქართველოს სახელმწიფო ებრიობა ოდესმე შეიძლებოდა აღდგენილიყო და მიიჩნევდა, რომ საქართველო უნდა დარჩენილიყო რუსეთის იმპერიის ფარგლებში და აქ თუ მოხერხდებოდა როგორღაც თავისებურებათა შენარჩუნება, ეს იქნებოდა ყველაზე დიდი მიღწევა. მაგრამ მოდის ალექსანდრე ყაზბეგი და გრიგოლ ორბელიანი, რომელიც მთელი ცხოვრება ამტკიცებდა სულ სხვას, რჩება აღტაცებული და ალექსანდრე ყაზბეგს უწოდებს ქართველ ჰომეროს. ქართველ ჰომეროს იმიტომ, რომ ალექსანდრე ყაზბეგისთვის, როგორც თავზე ხელაღებული პიროვნებისთვის, წარმოუდგენელი იყო საქართველო, რომელიც დაკარგავდა თავის სახეს და გადაექცეოდა იმპერიის განაპირა პროვინციად. და იგი ამას არა მარტო გამოხატავდა დეკლარაციულად, არამედ სულს ზდიდა, ჰეროიკულ სულს და ვაჟებ შარლისთან ერთად აღადგინა ის სული, რასაც ხელშესახები იყო ვეფხისტყაოსანში. ვეფხისტყაოსანს სხვა მხრივად მოგვაგონებს ალექსანდრე ყაზბეგი სიყვარულის ის სიმძაფრე, რაც ვეფხისტყაოსანშია სწორედ ალექსანდრე ყაზბეგთან უნდა განმეორებული. ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი კაცი, ერთ-ერთი ყველაზე დიდგვაროვანი კაცი და ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პიროვნება. საერთოდ მწერლები არ არიან ხოლმე განდევნებული მაინც და მაინც თანამედროვეთაგან ქემი, თანამედროვეთაგან კეთილი სიტყვით, მაგრამ ასე ცუდად, როგორც ალექსანდრე ყაზბეგს მოექცა თავის თანამედროვეობა, ძალიან ცოტა მწერალს მოქცევია. მაგრამ ალექსანდრე ყაზბეგმა დაუძლო ამ ყველაფერს და თუმცა ტრაგიკულად დაასრულა არსებობა, მან მოახერხა ის, რომ განესაზღვრა ქართული პროზა. მან აქცია ქართული ლიტერატურა გაიყვანა საერთაშორისო ასპარეზზე და როცა ვსაუბრობთ, რომ ქართული ლიტერატურა არის ევროპული მწერლობის ნაწილი, როცა შეიძლება გადავთვალოთ ბუნებაში ის მწერლები, რომლებიც ამ რანგის მოვლენანი არიან, ერთ-ერთი უპირველესი ალექსანდრე ყაზბეგი გვაგონდება ადამიანი, რომელმაც ბევრწილად განსაზღვრა ქართული პროზის მომავალი. მთელი სკოლა არის შექმნილი მისი სტილისტიკიდან გამომდინარე, ზოგადი სტილისტიკიდან, და როგორც გითხარით, მისმა მოდერნიზებამ მისი და ვაჟა ფშაველასი და ვალსი ბარნოვისა სრულიად შემოატრიალა ქართული მწერლობა და ახალი სადინარი მისცა. დიდგვაროვანი თქვი ალექსანდრე ყაზბეგზე, ერთი მხრივ პაპა გაბრიელ ყაზბეგი ადამიანი, ვისაც ჰქონდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენა მაშინდელ საქართველოში, რადგანაც აკეთებდა რუსეთის საქმეს, რუსების საქმეს. და ალექსანდრე ყაზბეგი დაუპირისპირდა პაპას, დაუპირისპირდა მამას, თავის ოჯახს და მან გააკეთა საპირისპირო, რასაც მისი ოჯახი აკეთებდა. ძალიან მძიმე დათმა მიაღენა გაბრიელ ყაზბეგის მოქმედება 1892 წლებში ფიურეთის აჯანყებას და კახეთის აჯანყებას. მას რომ ალექსანდრე ბატონიშვილისთვის დაეჭირა მხარი, სულ სხვაგვარად დასრულდებოდა ეს აჯანყებები და ალექსანდრე ყაზბეგი სწორედ ალექსანდრე ბატონიშვილს გააიდეალებს, იმ სულისკვეთებას აღადგენს და პაპის საპირისპიროდ შემოიტანს აი ჰეროიკულ სულისკვეთებას, ჰეროიკულ სწრაფვას. სხვათა შორის ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო. დედა იყო ბაგრატიონთა შთამომავალი და მან შეავედრა თავისი შვილი ღვთისმშობელს და იესო ქრისტეს და სანდროს უთხრა, რომ შევავედრე შენი თავი, უთხოვება შენი მფარველობა ღვთისმშობელია, იესო ქრისტეა და თან მიწუმეტეს ჩვენი ნათესავები არიანო. ნათესავები იმიტომ, რომ დავიციან სამეფოში შთამომავალი იყო იესო ქრისტე, ხოლო ბაგრატიონები იყვნენ
ასევე დავიცი ასევათქონის თავმოვანი, ასე იყო აღიარებული, ასე იყო დაკვირებული და თუმცა ამას მიიჩნევდნენ დედის ნათქვამს აისაბი ხაზბეგისა, როგორც გულუფილობას, ეს გულუფილობა არ ყოფილი. ეს იყო რწმენა ძალიან დიდი, რწმენა ამოზრდილი ძალიან დიდ იმედოვნებაზე და იმ სულისკვეთებაზე, რომ არ შეიძლება საქართველომ გადაიწყვიტოს იმედი და უნდა დაიბრუნოს თავისი დამოუკიდებლობა ადრე თუ გვიან. და როცა შეუყურებ საქართველოს სახელმწიფოს, უნდა ვიცოდეთ, რომ აქ არის ძალიან დიდი წვლილი ალექსანდრე ხაზბეგისა. ალექსანდრე ხაზბეგი იყო არა მარტო შესანიშნავი მწერალი, არამედ მსახიობი თავის დროზე და თუმცა როგორც მსახიობი არ გამოირჩეოდა, მაგრამ მაინც ეს წყალქვა ჰქონდა, ეს სურვილი ჰქონდა და სხვათა შორის ქართული ესტრადის სათავეებთან ალექსანდრე ხაზბეგიც დგას, როგორც საუკეთესო მოცაკვავე, როგორც საუკეთესო დეკლამატორი, ლექსებს წარმოთქვამდა ხოლმე სპექტაკლების დამთავრების შემდეგ, ერთგვარი დივერტისმენტი რომ იმართებოდა, აი აქ უკვე ფოიერი იყო ალექსანდრე ხაზბეგის ნიჭისა და როგორც გითხარით, ქართული ესტრადის სათავეში თუ ვინმე დგას, მათ შორის ალექსანდრე ხაზბეგი. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ შეკრებას, უკვე მესამე წელია, რაც 20 იანვარს იმართება ალექსანდრე ხაზბეგის ხსოვნის საღამო. და ვიმედოვნებ, რომ ყოველთვის ეს თავისებური ყოფილიყო. ამის წამოწევნი არიან ახალგაზრდები, საინციატივო ჯგუფი, ანი გელაშვილი, შალვა აილოშვილი და ლიზი ჩხარეული, ალექსანდრე ორბელიანის საზოგადოებასთან ერთად. პირველ შეკრებაზე, რომელიც გაიმართა საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში, სამების ტაძარში, მოხდა ალექსანდრე ხაზბეგის შემოქმედების შეფასება. შემდგომ უკვე ლიტკათო ლიტერატურის მუზეუმში მხატვრები მონაწილეობდნენ და ალექსანდრე ხაზბეგის რომანებისა და მოთხრობების მიხედვით მათ წარმოადგინეს ილუსტრაციები და არა მარტო ცნობილი რომანების და მოთხრობების, არამედ იმ თხზულებებისაც, რომლებიც თითქოს მივიწყებულია და იმ მხატვრებმა, როგორც კრიტიკოსებმა წამოწიეს ეს თხზულებანი და კიდევ ერთხელ შეგვახსენეს, რომ ხაზბეგს არ აქვს ჩავარდა, ხაზბეგს არ აქვს სუსტი თხზულება, ყველას თავისი მნიშვნელობა აქვს და როცა იგი ქმნის კავკასიური ილიადას, ამ ილიადაში, როგორც ძვირფას მოზაიკაში, ყველა კენს აქვს თავისი განსაზღვრული ადგილი და არცეთის ამოღება არ შეიძლება. და აი დღეს უკვე ცოტა სხვაგვარი ხაიდის საღამო, დღეს უკვე თეატრალიზებული, როგორც გითხარით, ალექსანდრე ხაზბეგი იყო არა მარტო მწერალი, არამედ მსახიობი, თვითონ დრამატურგიც იყო, მაგრამ მსახიობიც იყო, თვითონ თამაშობდა სხვადასხვა როლს და ყველაზე უკეთესად, როგორც აკაკი წერეთელი ამბობს, ალექსანდრე ხაზბეგს გამოსდიოდა გენერლის როლის თამაში, ალბათ იმიტომ, რომ მამას შეხურებდა, მამა გენერალი ყავდა და გადას სკალპური შტრიხები გადაიტანა სცენაზე და თავის დროზე ამეთი მოხიბლა თავისი თანამედროვენი. ვაჟამ შაველა ვახსენე, თუ ვინმე დგამ ხარში ალექსანდრე ხაზბეგს, მათ შორის ვაჟამ შაველა და შემდგომ, როცა ხაზბეგი გარდაიცვალა, ვაჟამ მიუძღვნა ძვირფასი ლექსი, სადაც არა მარტო ალექსანდრე ხაზბეგის პორტრეტია დახატული, არამედ წარმოსახულია ტრაგიკული ადამიანის სახება, ადამიანისა, რომელიც აგრძელებს თავის თავდაუზოგავ ბრძოლას. ამიტომ ახალგაზრდა პოეტსა და რეჟისორს გიორგი არაბულს გვინევთხოვთ. ალექსანდრე ხაზბეგს ვაჟებ შავე. შვილო, ტანჯულის ქვეყნისა, სული დაღლიე ტანჯვითა, მიუხვალ მამა პაპათა ამოღებულის ხანჯრითა, ცრემლად დამდნარის გულითა, დაღლილი ტრისა ჯავრითა. ჯავრი ტანს ნაბდად გეხვევა, ცრემლი მიქვევა საგძლადა და ტრფობა, შენის ქვეყნისა უქმს და ხელუხმელს აბჯრადა, თავს დგმული ეკლის გვირგვინი, ბერხტინ დაუგდე გმირებსა, მამულისათვის განცხდართა იმ საქართველოს შვილებსა, ცოცხლად იმედით ცხოვრებო, თხოვ იმათაც სენუგეში პირობა, ქართველებისა გონებ მიქხვება უბეში, უჩვენე შენი კალამი ნაწები სისხლის გუბეში. როდესაც ალექსანდრე ხაზბეგის გუჯა გამოქვეყნდა, თავდაპირველად ის იყო ნავარაუდევი ნოველად და ეს გუჯა ძალიან მალე იღუპებოდა.
არსებობს ლეგენდა, მაგრამ ლეგენდაც არ არის, ლეგენდის სიმაღლეზე აიზიდა, რომ ასოთა მწყობებმა სთხოვეს ალექსანდრე ხაზბეგს, არ მოგაკვლევინებთ არავითარ შემთხვევაში ელგუჟას, კეთილი ინდებენ და ფინალში სადაც ელგუჯა კვდება, დაწერა რომ იგი მძიმედ დაიჭრა და როგორმე გააგრძელა მისი თავდადასავალი. Და ხაზბეგი იძულებული გახდა, რომ გაეგრძელებინა ასოთა მწყობების თხოვნით და ნამდვილი ელგუჯა აი მერე იწერება, თორე ის ნოველა ისეთი ძლიერი არ იქნებოდა იქ, რომ შეწყვეტილიყო. Და აი ალექსანდრე ხაზბეგის ტალანტი გაფრთხილდა სწორედ აი ამ გაგრძელებით, რომელიც იძულებით დაწერა მან და ეს იყო ასოთა მწყობების დამსახურება. აი როგორი მკითხველები იყვნენ თავის დროზე და როგორი ასოთა მწყობები ყავდა, როგორი ძვირფასი რომანი შეზინეს მათ ქართულ წერლობას და საერთოდ ქართულ კულტურას. და ალექსანდრე ხაზბეგის ელგუჯადან თხოვს ლელა მახნიაშვილს და უკითხოს ფინალური ეპიზოდი. მათიამ გააღო კარე, მაგრამ მაშინვე უკან მიაწა, რადგანაც მოხევის მაგივრად რამდენიმე შეიარაღებული ხაზახი. ესენი მოჰყოლოდნენ მაზრის მართლოს, რომელსაც ელგუჯას დაჭერა განაცდა. მთიულმა კარების ჩაკეტვა ვეღარ მოასწრო. ამ შემთხვევით ყაზახებმა ისარგებლეს და სახლში შეცვლიდნენ. ელგუჯა შენახარ? კითხა ჯარის მეუფროსი. მათია გაშტერებს შეხურებდა და გაშიშვლებულ ხანჯალს ხელიდან არაგდებდა. რუსებსაც თოფის ჩახმახები ფეხზე შემოეყენებინათ და მტრის დასახვედრად მომზადებული. გუჯაი არა ვარ, უპასუხა მათია. ჩააგე ხანჯალი, უბრძანეს იმას. ხანჯალი ჩაცინებით წარმოსთქვა მთიულმა. რაისთვი? ჩააგე მეთქი და წამოგყვევ, გაუმეორეს ბრძანემ. რაისთვი ჩავაგო, ან სად უნდა წამოგყვეთ? თქვენ ელგუჯას ეძებთ, მე კი ელგუჯაი არა ვარ, ცხო რაღა გინდა? გეუბნებით, რომ ელგუჯა ხარ. გეუბნებით, რომ არა, ელგუჯა რომ ვიყო, სახელს რაიღა დამამალვინებდა. ისა რომ გეშინია, წამოგყვა, თორე ძალით წაგიყვა. ლომისის მადლმა ელგუჯაი არა ვარ და არც მეშინიან, თორემ სახელს თქვენ დამამალვინებდით, არც ამდენს გალაპარაკებდით. დაგმორჩილდი მეთქი, თორემ რუსის სიტყვების გათავება ვერ მოესწრო, როდესაც მზაღო მუხლებქვეშ ჩაუვარდა და ხვეწნა დაუწყო. ყაზახმა წამოაყენა და უზრუნველად ხელი ჰკრა. გამეცალე ქალებთან საქმე არ მაქვს. ამის მნახველი მათია მთლად გაფუთნდა, თვალთაგან ნაპერწკლები გადმოსცვიდა და მთლად თხთოლა მაიტანა. დაიჭირეთ ეგ კაცი, ბრძანა ჯარის მეუფროსა. ყაზახები წინ წადგნენ, მაგრამ თილმა კედლიდან თოფის ჩამოღება მოასწრო და დაუნიშნა. შეზდექით ლომისის მადლმა, ნიშან დაუდებელს არ გაგიშვეთ. ელგუჯა, დაყარე იარაღი და დაგუნებდი მეთქი. იარაღს კი არ დავწრი და თუ შეგიძლიათ ძალით ამხსენი. უფროსი განრისხდა, მაგრამ სროლა ვერ გაბედა, რადგან ელგუჯას ცოცხლად მიყვანა ჰქონდა ნაბრძანებს. მაშ კარგი, დაემუქრა ყაზახი, ხლებლებს მიუბრუნდა და უთხრა: ეს ქალი დაიჭირა. შეშინებული მზაღო კედელს აკლდა და მთლად სახცახებდა. ყაზახები მისცვივდნენ, შეიპყრეს და წივილ-კივილით გარეთ გაატარეს. მათია მოთმინება დაკარგა და თოფის გასროლის შემდეგ გულამღვრეულ, შეჯგუფებულ ხალხს გამოერია. ყაზახები გამოცვივდნენ და ხანჯალ მოწვდილი მათიაც უკან გამოჰყო. პირველში შემკრთალი რუსები გარბოდნენ და მათია თავისუფლად ხანჯლამდა, მაგრამ მალე გოლს მოედნენ. შემოეხვივნენ, შუაში ჩაიგდეს და ხმლები დაუშინეს. რამდენიმე თოფიც გავარდა, მაგრამ გახურებული მათია ვერ შეატენეს. იმან ისიც კი ვერ გაიგო, დასჭრეს თუ არა, თვალწინ მხოლოდ მზაღო ეხატებოდა. მათია იბრძოდა გამწარებული ყოველ მხარეს, საიდანაც გაიბრძოლებდა, ნიშან დაუდებლად არ გამობრუნდებოდა. მაგრამ იარებიდან გადმონაჩქებმა სისხლმა მალე ძალა მოუკო, დაიჩოკა. კლავი დაუსუსტა და კანკალი დაიწყო და წუთის შემდეგ უსულოდ დაეცა. გამარჯვებული ყაზახები გახარებული სყიჟინით შემოეხვივნენ. თავიანთი ხმლების მჭრელობა გუფთასავით აკეპილს მთიულზე, ერთხელ კიდევ გასინჯეს და დამშვიდა. სწორედ ამ დროს, როდესაც თოფი დაიცალა ელგუჯა, იქვე ახლომახლო სოფელში ყოფილიყო. გარეთ გამოვარდნილიყო.
დაინახა რომ იმის სოფელში ჩხუბია და მთლად გაფიტრებული იქითკენ გაიქცა. გზაში რამდენიმე ბიჭი გამოედება და შეატყობინეს რომ ელგუჯას დასაჭერად ყაზახები მოვიდნენ და მათია დაჩეხეს. მოხევემ კბილები გააღჭიალ და გონება დაგნეულმა უფრო ჩქარა გასცა. სად მიხვალ, სადა გადაუდგნენ წინ მეზობლები. არ გესმის რომ შენს დასაჭერად მოვიდნენ. დასაჭერად მაგასაც ნახა. წამოიძახა იმან შეუჩერებლად. Ნუ მიხვალ, ნუ შებეჩაო შენა, იმდენ ხალხთან მარტო კაცი რაი გახდები? სადეს კიდევ მისი მობრუნება. მაშ, სტუმრის სისხლი შევარჩინო. თავი სალექსოდ გავიხადო. შენც მოკვლენ ბეჩაო, მომკვლენ დალალი იყოს. კაცი ერთხელ დაიბადების და ერთხელ მოკვდების. ძმა მომიკლეს და სისხლი უნდა ავიღო. ელგუჯა, რომელიც საზოგადოდ მოხერხებული, გაფრთხილებული და მოაზრებული კაცი იყო, ეხლა გონება სრულიად დაფანტოდა და თავის მოქმედების ანგარიში აღარ მიეც. მოხევე მხოლოდ ერთ წადილს შეეპრო და იმის მეტი არ აახსოვდა რა. იმას სტუმარი მოუკლეს და სამგირო უნდა გადაეხადა. თუნდაც ამის ასასრულებლად სიცოცხლის შეწირვად დაჭირვებოდა. ელგუჯა გავიდა სოფელში და სწორედ იმ დროს მივიდა თავის სახლთან, როდესაც მკვდარს მათიას ვიღაცა უპატიოსნო, სულით დაცემული მასხარა დიგდებდა, უშვერის პირითა ლანძღავდა. მოხევე მკვდრის სამგვარი შეურაცხყოფა ვეღარ მოითმინა. თავ დაწეოს ერთი ხელით მისწვდა საყელოში და თავისკენ მოაბრუნა. აქეთ მობრუნდი, დაუნდო ძაღლო აქეთ და სიტყვებთან ერთად მოქნეული ხანჯალი არამდე მკერდში ჩაუსვა. უჩანგრეული ყაზახი მათიაზედ დაეცა. ეს ერთი მათიაო, ლუგეშინია, ჯერ კიდევ ბევრს გამოგაყოლა. გამობრუნდა და დანარჩენს ყაზახებში გაერთა. იმათ მთიელი მხოლოდ მაშინღა შენიშნეს, როდესაც რამდენიმე კაცი დაეცა. გაშტერებული ყაზახები ჯერ აირივნენ, რადგანაც ვერ წარმოედგინათ, რომ ერთი კაცი ამოდენად ჯარში გამორევას გაბედავდა. და ღრუბლებში შემალული მთვარე კი საკმაოდ აღარ ანათებდა. მაგრამ რაკი ღრუბელმა გაიწია და მთვარე მიქაურობა გაანათა, ჯარმა დაინახა ერთადერთი კაცი, რომელსაც ხანჯალი ეჭირა და უწყალო შეუბრალებლად იქნებდა. ყაზახები მიეხვივნენ და გზა შეუკრეს. ელგუჯამ გაიბრძოლა, გასულა დააპირა, მაგრამ წინ კიდევ რამდენიმე ხმალამოწვდილი კაცი გადაიყო. იმათ შეხედეს ერთმანეთს, თითქოს თვალით აწონას უპირო. მოხევე შეიკუშა, გადახტა, მაგრამ რამდენჯერმე ხანჯლის მოქნევის შემდეგ თავშუაზედ გაჩეხილი მათიას გვერდით დაეცა. მათია ვერ მისაკვეთვორე, მარტო დარდა გაგდე, მსახო, შვილე, წარმოსთქვა იმან და საუკუნოდ დახუჭა. ასე გათავდა იმ უბედურთ სიცოცხლე, რომლის გულებიც სიყვარულის ცეცხლით დუღდა და იმდენს მოელოდა დაუნდობლის სოფლისაგან. პოეტი ბატონ თემურ ჩავავაშვილი. მოგესალმებით, გამარჯობა, ბატონებო. ნამდვილად ბედნიერი ვარ, რომ ალექსანდრე ყაზბეგის დაბადების დღეს მომიწია ორი სიტყვის თქმა. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი გარდა იმისა, შესანიშნავი წიგნები, თუნდაც ჩვენი ძვირთა სიროსტომის წიგნი ყაზბეგის არის საოცარი. არ მოგო მას გადაჭარბებით. სადაც სხვანაირად არის ყაზბეგის ადგილი განსაზღვრული ქართულ მწერლობაში. ყაზბეგი მარტო დიდი მწერალი არ გახლავთ. ყაზბეგი სხვა არის. აი ჩვენი თაობა, როცა კაცობაში სადამ შევიდოდით ჩვენს ციჭა ბუკეში, ჩახუტებულებს გვეძინებით წიგნთან. ესე იგი ნების, სიყვარულის,
და ფიქრის მასშტაბებელი იყო ჩვენ. აი მე ამით განვასხვავებ ყაზბეგს, თორე მისი მთების და დიდი ბუნების აღწერა ეს დასაგებია მისგან. მე მაგონდება როდესაც მე და ძვირფასი ბატონი ზვიად გამსახურდია გულქან რაზკაშვილთან ჩამედით, გულქანი გაოცებული ვისმენდა და მერე ბრძანა საწყალი საშა ძია და მამაჩემი ვაჟებს შაველაო. გაოცებული მოგითხეთ საშა ძია, კი მარა ყაზბეგზე გესაუბრებითო. აი მან განსაზღვრა ჩემი დიდი სიყვარული, ახლა ამას ვაჟებს შაველას ქალიშვილო გეტყვა და ეს იყო ყველაფერი. ესე იგი ყველაზე დიდი ვაჟებს შაველა რამხელა ლექს უძღვნის. რას აოცრება, როცა ყაზბეგი სამანტყოფოდან გამოსული ხვდება ვაჟებს შაველას და ის ერთადერთი სურათი მე ასე მგონია ბატონ როსტომ გადაღებული ვაჟასთან, ვაჟა ჩოხაში გახლავთ ალექსანდრე ყაზბეგი პერაკში. რაში აქ საქმე? როგორ მოითხოვა თორმე ყაზბეგმა, შეიძლება ეს ზღაპარიცარ და გადმოცულა, თორე იმდენად კარგია, რომ მე ეს მიამატება და მეხარია. ვაჟა ურძენი მინდაო. გაიქცა ვაჟა ფშაველა და ურძენი მოუტანა დუქნიდან. გონი იანვარი გახლდათ მაშინ და რაიგოცულიაო, უთხრა არფერი ვაჟა სავალდყოფოდან წამოდიო, გამომცეული იყო. დიდება ალექსანდრე ყაზბეგს, დიდი მადლობა. აი დღეს იყო დილით, როდში დაიბადა ალექსანდრე ყაზბეგი. ისიც არი თქვა, რომ ალექსანდრე ყაზბეგის საღამოს რომელიმე საზოგადოება აკეთებს, მივაქციოთ ყურადღება დიდ მწერლობას, მივაქციოთ საშა ყაზბეგს დიდი ყურადღება, რომელმაც სიყვარული გასწავლა. ძალიან დიდი მადლობა.